გამარჯობა მეგობრებო, გიცხუნით გულითაც სალამს ბარსელონიდან, ვინც არ მიცნობდა პირველად მიყურებთ, მე ვარ ვასომ ციტური და დღეს ამ ვიდეოთი ჩაიქოქა ჩემი გრანდიოზული შვებულება. Sitwa შემთხვევითად არ ვახსენე მეგობრებო, მართლაც რომ გრანდიოზულია ის გეგმები რაც მაქვს, მაგრამ ის იწყება ხვალ. Დღეს ჩამოვედი ერთი დღით ადრე ბარსელონაში, ხვალ ისევ ტოვებ ბარსელონას. Nu rați mas nici șans să zalină să o dă drogă, să am calat și să ne ahulă vlat, uiți ro pe ura mesur moastră, da, modi pe da pe da, uiți hot sa greda familia să mă ahulă. Am gegmis și să fac video, să nu vă și mă gipovit, a se romar da skipot. Ce e heba, ghidmeu sunt mega mare opsima și romo, iar o hmeta și vazvus ramdini mesa portocalaki, cruizit. Asta burida grandiozule. Da, și să vă amintesc, sa helic, achedan cu ea, grandiozule, achedan modi supros oret, dar grand fiton games cu ea, grandioza, ca se iaris, am cruizit sa helic. Pe gaua, portidan, Barcelona sportidan. Din megobrul care mă văd cu da, am o mențiune în baușe. O YouTube este și repora agață, da. Și acum ți-a rinut și în isi. Agari are, magrebi are în baușe, vici skate, da. Uite, vă asam da uci, dar rog, ruizis video, sunt eu și sau alții prostovet. Ucoi mei ore, trebuie Barcelona și და დღეს იწყება კრუიზი. Წასასვლელი ვარ პორტში და შესაბამისად ახლა ჩავლაგდები, გადავხედავ არაფერი დამჩესა. დავჩეკაუტდები სასტუმროდან და გავემართები პორტისკენ. Ამ მოგზაურობას მხოლოდ ერთი უარყოფითი მხარე აქვს, რამდენადაც მრავალფეროვანია, ბევრ ქალაქს, ადგილს თუ სანახაობას ვნახულობ, იმდენად მცირეა დრო. Აი დრო არც არ მყოფნის, არც ბარსელონაში და დანარჩენ ქალაქებში, სადაც კრუიზი უნდა წავიდეს და გავჩერდეთ. Იქაც ყველგან ძალიან ცოტა დრო გვექნება, თუმცა მე შევეცდები მაქსიმალური მივიღო მოგზაურობებისგან, ქალაქებისგან, დავათვალიერო და ვიდეოთიც მაქსიმალურად ბევრი გადმოგცეთ თქვენს. Ამ ქალაქში კიდე ერთი რაც მომეწონა არის ველოკულტურა. Ai ძალიან ძალიან განვითარებულია ველოკულტურა, ძალიან ბევრი ადამიანი დადის და რა თქმა უნდა, მე როგორც ველომოყვარულს ძალიან გამიხარდა ეს ამბავი. Მეც გავიარე პატარა მანძილი ქალაქის ველოთი გამოუცადე ახალი ელექტროველოსიპედები და ძალიან კარგად მუშაობს და აი ამ სობაში მოვედი ბარსელონა სპორტში და უკვე დღეიდან დაიწყო ჩემი კრუიზი. Momoval video unde mă gobrebo, vom o știți super ușor, mă gobit, cruizis și sah. Abat cu înțit. Momoval video și mă gobit, tu rogor vin ugzaure, miliarde americului dolari zhire bulevis meravilia plus clasis gemze, romel țares Europa și hoelaze didi cruizi, gzaure bis raudenovit exia ta samas zemeti, orieta sot hase met ca iuta și canați levuli, gemi samas os da atimetria sigrzeși, da aks absoluturat hoela peri, რაც კი შეიძლება ინეტროს ადამიანმა განლაგებული 19 სართულზე, დაწყებული დაახლოებით 20 რესტორნით, დამთავრებული საკუთარი შოკოლადის მაღაზია ქარხნით, სადაც შეგვიძლია დავამზადოთ ჩვენი სურვილის და მიხედვით შოკოლადი ჩვენთვის და ჩვენთვის ძურფასი ადამიანებისთვის, მაგალითად ფოტოზე ხედავთ დამზადებულს სპეცშეკვეთით ჩემი მშობლებისთვის, რომელსაც მათი სახელები აწერდა.